დავიწყოთ იქიდან, რომ არც ისე ბებერი ვარ და მაგრამ მაინც ბებრულად ვიტყვი, რომ მახსოვს პატარები როგორ დადიოდით, აი 5 წლის წინ დამწყები, ესე ვთქვათ, კვარტეტი, შეიძლება მუსიკოსები არიყავით დამწყები, მაგრამ კვარტეტი ხომ შეიქმნა 5 წლის წინ და ძალიან სწრაფად გახდით პოპულარულები. ჩემი დაკვირვებით ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს მსმენელების სიყვარულიდან გამომდინარე. აი რა არის თქვენი აზრით წარმატების მიზეზი? აი რატომ შეიყვარა საქართველოს თბილისური კვარტეტი? ყოველ შემთხვევაში იმ დიდმა ნაწილმა, რომელსაც უყარხართ. ახლოს მიკროფონთან თუ შეიძლება. დიდი მადლობა ბეგი კარგი სიტყვებისთვის. თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში ალბათ უფრო დიდი ენთუზიაზმით უფრო დიდი მონდომებით ვეკიდებით იმას, რომ შენი სიტყვები ჭეშმარიტებასთან კიდევ უფრო ახლოს იყოს. ამ შემთხვევაში ჩვენ ნამდვილად გვაქვს პრეტენზია და სურვილი, რომ გავიდეთ მთელი საქართველოს სიყვარულზე. ალბათ ყველა მე უბრალოდ ეს ჰაერზე არ მითქმას, ბოდიშს გიხდი გაწყვეტინებ. მე უყურებ როგორ სად ხართ წარმოდგენილები, როგორ მოსწონთ ტელევიზიაში თქვენი გამოსვლა. აი სულოსად ამ ყველაფერზე მეკითხები ხალხს, ბევრი მეკითხება, იცნობ თუ არა ბიჭებს როგორები არიან. აი ზუსტად ამიტომ დაგისვით ეს კითხვა. რამ განაპირობა, რა არის ძირითადი ღერძი თქვენი წარმატების, აი ფორმულა რაშია? წარმატების ფორმულა ამ შემთხვევაში მდგომარეობს პირველ რიგში იმაში, რომ თბილისური კვარტეტი აცხადებს პრეტენზიას თბილისურ სითფოზე, ურთიერთობაზე და შრომის გარეშე თავისთავად არაფერი არავითარ წარმატებას ალბათ არ აღწევს არც ერთი მუსიკალური. ხო, მაგრამ აი თქვენ პატარა ბიჭები ხართ, ასაკით რომ თქვათ, ხო? არ არის ეს ახლა დავშოთ არც ანსამბლი თბილისი, არც დავშოთ ქართული ხმები, არავინ არ ხმძღვანელობს ამ ყველაფერს უფროსი თაობიდან. როგორ ახერხებ ძველი თბილისის გადმოტანა თანამედროვე ქართულ რეალობას? 24 საათიან რეჟიმში მიდის ფიქრი, მიდის მსჯელობა. ჩვენი ძალიან დიდი პლუსი არის ის, რომ 24 საათის განმავლობაში ჩვენ ძირითადად ერთად ვართ. 4-ვე ბიჭო. 4-ვე ერთად ვართ. ანუ ჩვენი შრომითი პროცესი, ურთიერთობები, კონცერტები, სამეგობრო წრე, ოჯახი, სადაც ძალიან ხშირად ერთად ვართ. ანუ ჩვენ სისტემატურად მსჯელობთ. რა შეიძლება გახდეს ჩვენი წარმატების საბაბი? რა შეიძლება გამოიყენოთ იმისათვის, რომ ჩვენი შემოქმედება ძალიან ახლოს და ძალიან კარგი გზით, ძალიან მარტივად გავაცნოთ ჩვენს მსმენელს, გავაცნოთ თბილისს და რაღაც მოკრძალებული ადგილი დავიკავოთ ამ თბილისურ ურთიერთობაში და შესაბამისად უკვე ამ ხშირად კამათობთ, ხშირად თქვათ არის რაღაც მომენტი, როდესაც ერთმანეთს არ ვეთანხმებით, ერთი აზრი არ აგვაქვს, მაგრამ ზუსტად ამ დროს უკვე იბადება ჭეშმარიტება და მივდივართ უკვე უნისონში და რაღაც ისეთი ცოტა საჩოთირო კითხვას დავსვამ, მაგრამ მაინც უნდა დავსვა. ყოფილა თუ არა ამ 5 წლის განმავლობაში საფრთხე იმისა, რომ დაშლილიყო კვარტეტი დავშთ? აი რაღაც ახსენე უთანხმოება დავშთ. კი ბატონო, ეს ყველა შემოქმედებითი ჯგუფის ცხოვრებაში ალბათ ნორმალური მომენტია და ალბათ ჩვენთანაც ყოფილა ასეთი მომენტი, იმიტომ რომ არსებობს რაღაც. აი აღარ მინდა არაფერი და წავედი თან კარგად იყავიო რა. თუმცა შეიძლება ამ შემთხვევაში ყველა ჩვენთაგან ძალიან გაუჭirdება, ამაზე საერთოდ ფიქრიც ჩვენ არ გვინდა, თუმცა არის საფრთხე მithumetes, როდესაც დღესდღეობით არ არის თლათ ხელსაყრელი სიტუაცია თუნდაც შოუ ბიზნესში, რომ განვითარდე, წინ წახვიდე ხელშეწყობა. უფრო მეტი პრობლემა და დაბრკოლება სიმართლეს რომ თვალი გაუსწოროთ, ვიდრე ხელშეწყობა. თუმცა ეს არ იძლევა შიშის საფუძველს და ეს არ იძლევა ხელის ჩაქნევის საფუძველს, რომ იცით, რადგან ზეციდან არაფერი არ მოფრინავს, ჩვენ თავი უნდა დავანებოთ მუშაობას და შრომას. არა, მხოლოდ წინ.